პარაპლანეტ ფრენის აკრძალვა შესაძლოა ერთ თვეში გაუქმდეს. რეგულაცია უსაფრთხოების სტანდარტების განსაზღვრის შემდეგ მოიხსნება. შესაბამისი პროექტი მთავრობამ უკვე დაამტკიცა. დოკუმენტი სხვა პუნქტებთან ერთად შემდეგ საკითხებსაც მოიცავს. ეს პროცესში ჩართულ პირთა უფლება, მოვალეობების, საფრენი ადგილების ვარგისიანობის დადგენის მოთხოვნა, ოპერატორის სერტიფიცირება, ფრინავის კატეგორია, მათთვის გამოცდის ჩატარების წესი და ასევე სხვა რეგულაციები. ფედერაცია ხდება სწორედ გამოცდების ჩატარებაზე პასუხისმგებელი ორგანიზაცია, ვინაიდან ამ წესის მიღების შემდეგ ვერცერთი ინდმენწარმე იურიდიული პირი ვერ განახორციელებს ფრენას, თუ თვითონ ფინავი პილოტი არ არის პროფესიონალი, არ აქვს ჩაბარებული გამოცდა. ასევე ამ წესის თანახმად თავად აპარატურა უნდა იყოს გამართული. ეს თითქოს ელემენტარული რაღაცებია, მაგრამ აქამდე ეს გაწერილი არ იყო, ანუ ვალდებულება არ არსებობდა, რომ ერთი გამართული აპარატურით ეფრინათ სხვადასხვა დაინტერესებულ პირებს და მეორე, რომ ის, ვინც არის ფენაზე პასუხისმგებელი, სავალდებულოდ ყოფილიყო ამ საქმის მცოდნე. ეს შემოდის ასევე მონიტორინგი, რომელსაც ფედერაცია განახორციელებს, ხოლო ფედერაციაზე სახელმწიფო ზედამხედველობას განახორციელებს ეკონომიკის სამინისტროს საჰაერო ნავიგაციის სააგენტო.